ნახეთ რითი ვართ რა. ეს არის სანდროს მანქანა. Და ჩვენის მოვიპარეთ. Ხო, და სანდრო, რო გაიგუზებ ალბათ ამ ვიდეოს ნახავ და შენი მანქანით მოვდივარ, ღამის 3 საათია და მოგყვარე, კი. Როგორ მოვიპარეთ, მაგას ნახავთ ბლოგში, რომელიც დაიდება თითი ჩამყვაკარში, აх. Როგორ მткиვა? Да. Могле цаводит, ра. Мети згирси ხარ, აი. Кайгатиш.